ერაყის გამოძიებადი ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრ ტონი ბლერს 29 იანვარს 6 საათის განმავლობაში დაკითხავს. Tony Blair, რომელიც 2003 წლის ერაყის ომის დროს დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი იყო, შეკითხვებს ომამდე და ომის შემდეგ არსებულ სიტუაციაზე უპასუხებს. Blair-თან ერთად დაიკითხებიან ყოფილი თავდაცვისა და იუსტიციის მინისტრები, რომლებიც 2003 წელს მსახურობდნენ. Процеზე დასასწრებად 60 ადგილია. დამსწრეთა შორის ერაყში დაღუპული ბრიტანელების ოჯახის წევრებიც იქნებიან. დაკითხვის მიზანია გამოაშკარავოს დიდი ბრიტანეთის პოლიტიკა 2003 წლის ომამდე და ომის შემდეგ.